ორი სამი. მე ვარ ნია ხარჩილავა 5 წლის. ფისუნა, ფისო სათხა. სადაიკარგა ფისო? თაგუნები რა დღეში არიან? რა ამბავი ხდება? ეხლა ვეკითხვით. ჩვენთან ტომრებს თაგუნები შემოეპარა. ეს ფისო სად არის? ვერაფერი ვერ გამიგია. ეხლა ჩემი მზესუმზირა გაიშლება და ჩემი სიმღერა დაიწყება. აი მე გაიგებ ყველაფერს. მანამდე ჩემი სიმღერა უნდა უმღერო დედიკოს, მამიკოს და ჩემ ძამიკოს. ხარო და რობ